დაწერა როგორ? მადლობა, მოგესალმებით. მოლოდინი როდესაც ავტოკრატიულ რეჟიმთან გვაქვს საქმე, ვერ იქნება ოპტიმისტური და არც უნდა იყოს ოპტიმისტური, ვინაიდან ავტოკრატიული რეჟიმი, რომელიც ცდილობს განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალის დემონსტრირებას და საკუთარივე ამორჩევლის, რომელიც შემორჩა ქართულ ოცნებას, გამხნევებას, რომ აი ნახეთ, მიუხედავად საერთაშორისო პრინციპში პრაქტიკულად იზოლაციისა, მიუხედავად დიდი ზეწოლისა ყველა ფრონტიდან, ჩვენ მაინც ასე მყარად ვდგავართ და აბსოლუტურად უაპელაციოდ ნიკა გვარამია გვყავს ციხეში და ამით უგზავნიან სიგნალს თავიანთ წიაღში, პარტიის წიაღში ქართული ოცნების სხვა ადამიანებს, რომლებსაც უკვე ქართული ოცნება აღარ იმპონირებთ, ისინი არიან მათი პოლიტიკის წინააღმდეგ და ასე უჭირავთ ეს ძალაუფლება, რომელიც არის მიტაცებული. ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე პირადად არ მაქვს მოლოდინი, ბუნებრივია ამ ეტაპზე მოხდება ნიკა გვარამიას გათავისუფლება აი ამ უსამართლო მართლმსაჯულების სისტემის მიერ ზემოთ ხსენებული მიზეზების გამო, მაგრამ ეს სრულებით არ ნიშნავს, რომ უახლოეს პერიოდში მათ არ მოუწევთ ნიკა გვარამიას გათავისუფლება, ისევე როგორც მიხეილ სააკაშვილის თვის სასჯელის გადავადება. დიახაც, მე ვიცი, მესმის საზოგადოების განსაკუთრებით აქტიური ნაწილის მოთხოვნისა, მათ უნდათ, რომ ეს პროცესი ლოგიკურ დასასრულამდე სწრაფად მივიდეს და რეჟიმი დამარცხდეს, მაგრამ პოლიტიკურ პროცესს სამწუხაროდ ახლავს როგორც აღმავალი, ასევე დაღმავალი ეტაპები და სულ უახლოეს პერიოდში მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ წარიმართება ქვეყანაში ისეთი პოლიტიკური ორთაბრძოლა, საიდანაც ჩვენ გამოვალთ ყველანი ერთად გამარჯვებულები და პოლიტიკური პატიმრები აღარ იქნებიან და ჩაბარდება ეს ეპოქა პოლიტიკური პატიმრობისა წარსულს. არც ვთქვი ცოტა ადამიანს დღეს საქართველოში ცდარად წარმოუდგენია, რას ნიშნავს ჩემ შეფასებით, რას ნიშნავს ავტოკრატიული რეჟიმის დამარცხება. მამას მგონია, რომ ავტოკრატიული რეჟიმის დამარცხება ნიშნავს ერთი ადამიანის დამარცხებას, მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის. არა, ბიძინა ივანიშვილის ავტოკრატიული რეჟიმი ტოტალიტარიზმის გამხნევება, თანაც ეს რეჟიმი უკვე. ბიძინა ივანიშვილის ავტოკრატიული რეჟიმი სხვაგვარად არის უკვე წარმოდგენილი და იგი შედგება ქსელებისგან, რომელშიც გაერთიანებულია სხვადასხვა ჯგუფები, როგორც ფინანსური ჯგუფები, ფინანსური ინფრასტრუქტურაა წარმოდგენილი, ნახევრად გასამხედროებული, მთლიანად გასამხედროებული ჯგუფებისგან შედგება, პროფესიონალი პროპაგანდისტებისგან შედგება და აი ამ ჯგუფებს, რომელსაც წლების განმავლობაში ბიძინა ივანიშვილი კვებავდა, აქვს მჭიდრო კომუნიკაცია ერთმანეთთან არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ არსებულ სხვა ავტოკრატიულ რეჟიმებთან, ასეთ შემთხვევაში ვგულისხმობ პუტინის რუსეთის ავტოკრატიულ დიქტატორულ რეჟიმს. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ეს რეალობა გვაქვს, პოლიტიკური ტყვეების გათავისუფლება, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო დიდ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული და ჩემთვის ეს გზა გადის მთლიანად რეჟიმის დამარცხებაზე. იქით და მაინც რა იქნება ეს გზა და რა მეთოდებს აირჩევთ თქვენც, იმიტომ რომ ვიცით ქვეყნის შიგნიდან და გარედან უნდა იყოს ზეწოლა ამ ყველაფერზე და ამ ეტაპზე რა გეგმა გაქვთ? მე თქვენ გახსოვთ უახლოეს წლებში ყოფილა ერთი შეხედვით შეიძლება უპერსპექტივო მოცემულობა, მაგრამ მთლიანად პერსპექტივულ მოცემულობად გადაიქცა და ძალიან ცოტა დაგვაკლდა მთლიანად საზოგადოებას თავისი ოპოზიციური პარტიებით გამარჯვების მოსაპოვებლად. მაგრამ ის რომ ახლა ბრძოლა ხელშესახებად პოლიტიკური არ ჩანს იმ ხარისხით, რა ხარისხითაც მეც მინდა, რომ ჩანდეს ყველა პლატფორმაზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მუხტიარი გამქრალი და პოლიტიკური ოპოზიციური პარტიები არ გეგმავთ მეორე ტემპით რეჟიმისთვის მომაკნინებელი შეტევის მიტანას. ეს მხოლოდ მინავლებულია, რომელიც უნდა გაღვივდეს. იქნება ჩემი ღრმა რწმენით მნიშვნელოვანი რამდენიმე საკითხი, რომელიც იქცევა კატალიზატორად და ქვეყანაში საზოგადოებრივ პოლიტიკური ცხოვრება შეიცვლება და არათუ პოლიტიკური პატიმრები. უახლოეს მომავალში. დიახ, მართლაც მჯერ, არა იმიტომ რომ თქვენი მაყურებელი მინდა ახლა გავამხნევ ან პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლები ან სხვა ოპოზიციური პარტიების ამორჩევლები, ასე მჯერა, რომ ეს მომენტია და დროც აღარ გვაქვს, იმიტომ რომ 12 პუნქტისთვის მოცემული ვადაც იწურება და იწურება ზოგადად მომენტუმი ახლა. მთელი მსოფლიო უყურებს რას გააკეთებს ეს ქვეყანა და ვხედავთ რომ რა გზასაც ირჩევს ოცნება და თანდათან უფრო და უფრო უარეს გზას ამასთან. მთელი დემოკრატიული სამყაროსთვის ნათელი გახდა, რომ ივანიშვილის ავტოკრატიული რუსული რეჟიმი არ არის მხოლოდ ქართული საზოგადოების პრობლემა. ამით არის განპირობებული თავისუფლებისთვის ბრძოლის სიმბოლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ზელენსკიმა მხედველობაში, რომ დაესანქცირებინა ივანიშვილის ოჯახის წევრები, ხო? ბიძინა ივანიშვილის ეს მართლაც ძალიან მავნე ავტოკრატიული რეჟიმი საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ ქართულ ხალხს, არა მხოლოდ რეგიონალურ უსაფრთხოებას, არამედ იგი კონტინენტალურ უსაფრთხოებას უქმნის საფრთხეს, ეს გააზრებულია მთელ ცივილიზებულ სამყაროს გადაჭარბების გარეშე და დღეს ჩვენ განსხვავებით ერთი წლის წინანდელი დღეის სწორ მდგომარეობისგან გვაქვს უდიდესი მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოებისგან, რისი ნაკლებობაც და დეფიციტი სამწუხაროდ სულ რაღაც ერთი წლის წინ მნიშვნელოვნად იდგა დღის წესრიგში. ამიტომ პოლიტიკოსები ჩვენ ვმუშაობთ აი ამ სწორი პოლიტიკური გუნდის ასაზვითებლად, რომელიც უკვე უნდა დასრულდეს კონკრეტული შედეგის მიღებით. ჩვენ არ გვინდა უბრალოდ რაღაცა ყალბი მოსაჩვენებელი აქტივობებით გავიდეთ უკვე ფონს. ჩვენ გვინდა ვიყოთ შედეგზე ორიენტირებულნი და შედეგზე ორიენტირება მხოლოდ და მხოლოდ გადის რეჟიმის დამარცხებაზე. 10 წლის თავზე ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის საზოგადოებრივ ჯგუფებთან ერთად თავისი დაშვებული შეცდომებით და წარმატებული განხორციელებული გეგმებით კიდევ უფრო გამოცდილები ვართ და ვიცით რა კონკრეტულ მომენტში და ეტაპზე ივანიშვილის რეჟიმს უნდა მივაყენოთ პოლიტიკურად მომაკვდინებელი მართლაც დარტყმა, რომ ვერასოდეს ფეხზე ვეღარ დადგეს ვერც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი და ვერასოდეს თავში აზრათაც ვერ მოუვიდეს მომავალში სახელმწიფოს უზურპირების მცდელობა და სახელმწიფოს მიტაცება. კი ბატონო. მადლობა. დიდი მადლობა.